Zaza Urushadzis, ერთი ფილმის ხილვად საკმარისია, რომ გაიგორის ითქმა უნდა და რეჟისორს მანდარინები ბოლო სახლი. დარჩი ჩემთან ეს მისი საავტორო ფილმების არასრული ჩამონათვალია, რომელმაც მას დიდი წარმატება მოუტანა. ის ამჯერად მსოფლიო პრემიერის შემდეგ ახალი ნამუშევრის აღსარების თბილისური პრემიერისთვის ემზადება. მანამდე კი გადამღებმა ჯგუფმა ჟურნალისტებისთვის პრესკონფერენცია მოაწყო. რა ვიცი, მე მგონია, რომ ძალიან რთულია, რა თქმა უნდა, რეჟისორისთვის თავის ფილმზე საუბარი, მაგრამ რაღაც მაქსიმალურად თუ შეიძლება ობიექტური ვიყო, ოდნავ მაინც მე მგონი საინტერესო ფილმია რა, აი მაყურებლისთვისაც საინტერესო ფილმია და რა ვიცი, ძალიან კარგად თამაშობენ ჩემი აზრით და გუნი კარგი გადაღებულია და ასე შემდეგ. ანუ ვფიქრობ, რომ ობიექტურად საინტერესო იქნება მაყურებლისთვის, არანაკლებ ვიდრე მანდარინები. ახსარება ასე ეწოდება ფილმს, რომელშიც მთავარ როლებს დიმა ტატიშვილი, სოფიო სებისკვერაძე და იოსებ ქველიძე თამაშობენ. ეს არის ისტორია ყოფილ კინორეჟისორ მღვდელ მსახურ გიორგის შესახებ. მას მთიან სოფელში პატარა ეკლესიაში მიავლენენ, სადაც მღვდელი დიდი ხანია არ ყოფილა და წირვაც არ ჩატარებულა. მღვდელი დიდი მონდომებით იწყებს მსახურებას. ის ადგილობრივებისგან ახსარებას იბარებს და მათზე ზრუნავს კიდეც. მათთვის სოფლის კინოთეატრსაც კი მოაწყობს. ეს ფილმი პირდაპირ მინდოდ, რა არის რელიგიური ფილმი და არ არის ფილმი ან რელიგიის პროპაგანდით, ან მსგავსი ტენდენციები. ეს არის ძალიან ადამიანური ფილმი. ადამიანურ სისუსტეებზე და ადამიანურ ღირსებებზე და ასე შემდეგ. ანუ რელიგია არ არის მთავარ როლში, ასე თქვა ჩემი აზრით. ძალიან მორდებულად ვიტყვი და არ გეკლოსობ ამით. მინდა რომ მაყურებელს მოეწონოს ეს ფილმი, მართლა ძალიან საინტერესო სცენარი იყო და მე მგონი ძალიან კარგად განხორციელდა ამ სცენარის გაწოცხლება. თუმცა ერთხელ მღვდელი მუსიკის მასწავლებელს ლილიშა ხვდება, რომლის სილამაზეს სოფელში აღმერთებენ და მას მერლინ მონდროს ადარებენ. ქალი გულწრფელია მღვდელთან და მას თავისი ცხოვრების საიდუმლოებებს გაანდობს, რაც მოულოდნელ შედეგებს გამოიწვევს. მამა გიორგის სულიერი და ამქვეყნიური საწყისების ჰარმონია გრევას იწყებს. ცდუნება, რომელიც მშვენიერი ქალისგან მოდის, ძალიან ძლიერია. მე ვარ მუსიკის მასწავლებელი, ანუ ჩემი პერსონაჟი არის მუსიკის მასწავლებელი, რომელიც ცხოვრობს სოფელში და ცდილობს მისი სურვილები აიხთინოს, ალბათ თავის ეგოს მოусმინოს, ნახოთ როგორ გამოვიდა. და რაც შეეხება თემები, რაც იშლება ამ ფილმში, ძალიან თემატურია, დროული და საინტერესო. აქ არ არის მხოლოდ ერთი თემა, არის რამოდენიმე თემა, რომელიც მკინნეულია, რა თქმა უნდა, და მოდი ნახოთ, ნახოს მაყურებელმა და შეაფასოს თვითონ. ფილმის მსოფლიო პრემიერა ვარშავის 33-ე საერთაშორისო კინოფესტივალზე შედგა. ვარშავის ფესტივალის პარალელურად ფილმი ნომინირებული იყო ასევე ჩიკაგოს საერთაშორისო კინოფესტივალზე. ურუშაძის ნამუშევარი უკვე გახდა ლოკარნოსა და სარაევოს კინოფესტივალების პრიზის მფლობელი. ფილმი საქართველოსა და ესტონეთის ერთობლივ პროდუქციას წარმოადგენს. გადაღებებს აწარმოებდა ქართული კომპანია სინემა 24 და ესტონური კინოკომპანია ალფილმ სტუდიო. კოსტიუმებზე მუშაობდა ქართველი დიზაინერი სიმონ მაჩაბელი. მუსიკა ესტონელმა კომპოზიტორმა სტენ შერიპოვმა დაწერა. ასე რომ არ არის გამორიცხული, რომ მანდარინების შემდეგ ზაზა ურუშაძის კიდევ ერთი ფილმი ვიხილოთ ოსკარზე წარდგენილი.